გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ მაგარ YouTube ვიდეოს. სამი დავაკაკუნეთ კარებზე. მე კიდე ვარ თურქი! ჩავიმალები სადღაც და ვუყურებთ როგორ გამოდიან თუ არა. კარები, მე ვარ გიორგი ლესაშვილი. ხო, ეს მასკა გავიკეთე ბენდენა. ამის საქართველოს დროშას კი გაო, მაგრამ გაკეთებულია რომ საქართველოს დროშის ბენდენაა. და იმის კიდე ზივზივაძეს ფორმი აქვს ბალაკლავა გაკეთებული. აი და ენახო ვიღაცას. ნუ ეხლა კაროჩე მოვტყე. წავედი. წავედი ეს ეს წავ. აი ეგრე უკეთებდიან თურქი მელეხი. მელეხო, მაინც წამო. ამ კაცმა. აი დიდი ხეთა განიხარს. წამ. კაროჩე, დღეს არის 1 აპრილი 2026 წელი და აი ახლა ნახე. მაგარი ვიდეო რა, არ იცი ამას მოდი შეიძლება დღეს ვედავთო რა. კაროჩე რა, ნახოთ. მობილურ თუ დამცავ ოთახში დავდე. თურქინე მანგარინე. პირველი ისი განრამაზა. ანდრე. მოდი. გავექანოთ ენა იქ გადავხდეთ ჩვენც, ჰა? სამი ორი ერთი. რა გამოცადი შენ კარგი შენი. ბიჭო გიო. ფანარი გამიკეთე რა. ფანარი გამიკეთე თურქი რაღაცა მასკა არ მინდა. ამაი გაიჭირე. მიდე, მინდე მაგრე? ბიჭო, ხო ჩამოხსნა ხო შეგველება ცოტა. ჰა? მე ხო გავიკეთებთ ესე. აბა ჩამოიხსენი. აჰა. ბიჭო, ბლეკ მამის ბალაკლავები უნდა დავითმოთ ჩვენ ე. ჰა? ხო, რა თურქული. ბლეკ მამის ჰა? რა? აი აბა მე გავედი. არ გამოდი. მორდენ. ლე წავადე ეგ ვარ თავში. ეგ კინა თავში რო გახარი ერთი. ეს იყავი მაგ თავში. ბიჭო გლობუსას რო გამოდის ე? მალიკას დავუკაკუნავთ. ისე გლობუსს რატო არ ვქეთო? აი იმ ფოტოს გამო. დღეს ანდრი. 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 რა გინდა თურქო? შენ გამოხვიდე რგეზე შეგეძლო. ვინა? პირველი აპრილი. ე ბიჭო, არე წავედით. იქ იყავი იმ დიდი ფუტბოლი. ბენდენიანო. და ენერგიანო. ჩამოვიდა და ამბობდა რომ მაგას რო პატრონი ყოლები ე ნახო საერთოდ როგორც მინდეს ბიჭო, ნელა ნელი კვადრო ყავ ბიჭო. 200 კუბია, შენი კვადროტკია. დღეს 1 აპრილია მეტყვი რა. ჰა? შენი კვადროტკია ასწრებს. ჩემი კვადრო ყველას ასწრებს, იცი რატო? მოდი გამიკეთე. პატარასთან შედარებით დიდია და კარგად დარბის და ეს არის. 200-იან დიდ კიდე პატარაა და მარტივად დარბის რა. 200-იანს გასწრებ? კი, კი. მძიმე არ არის ბიჭო, ეს 105-იანია და ეგ ჩემ ძმას უნდა ვაჩუქო რა. ბიჭო გამიკეთე ეს დიდ მაინც მაინცა ბიჭო, გაიჭირე მიდი. თქვენ თურქ მასკა. თუ გინდა არ გინდა ეგ თუ არა. რა ხდება ბალღებო როგორ ახარ? არაფერი, კარგად. გიო, როდის უნდა ჩამოიყვანო? მე მგონი 8-ში, 8 აპრილს. ოპა, ეხაა 8 აპრილი მალე. 7 დღეში. ჩავკიდე! არა, ჩავკიდე და დავკიდე. ჩაჭირე! შევგაზავე! შევგაზავე! არ ვგაზავ, ტოლ სხვა დროს არ გინახე, არა დანგრატიჩი გვესტუმრე ჩემო მეგობრებო, ნანკო YouTube-ს ვიღებთ ეხლა კარებებზე ვაკაკუნებთ რა სიკანთრამაზა ხო იცი? რამაზა ხო იცი? და მაგას უკაკუნებთ ხო. აი პიდარასო შემართლა. წამოხვალ და უკაკუნოთ ერთად. წამო ხა ვიმალე მოდით აქეთ აი ამ ეზოში, ხარაშვილის ეზოში და. კაროჩე ეხა წავედით. თელავი, იყალთო, კახეთი, თაღლაური, დავაი. ნახეთო რა ბანდა შევიკრიბეთ. მთელი უბანი, mi fratello, mi amigo, ვინც არის ის აი. ვაფშე ძმა, იმენა მე ვამბობ. აღარაფერს აღარ შევჭამ. მაგარი ხულიგანი ჯიქსი ვარტო. რაღაცა ვიღაცა ჩინელი ეგ იქ ჯიქსი კი არ უნდა, რაღაცა ანანასი და მერე რაღაცა ჩვენი გულის რაღაცეებს იქნა ძმაო და მერე ჭამო. ეს ვინ ჩემი ყელია თუ არა შაგავდა. ეს უყურებო უკან და. დავ ეხლა წავედით და ეგეთ ვაკაყუნებთ ეგრევე. აუ კორპუსში მაინც იყოს წავიყალთო შიგ და ვაკაყუნებთ და ზემოთ მაღალ ისე შემდეგ კორპუსში კიბებით ავარდებოდით. ლიფტი სანამ გავიღებთ. თუ არა ლიფტს გავაღებდით და ვუკაყუნებთ და ეგრევე შევარდებოდით. პალიკა. შესტი რო ყავ, თეთრი ჯიპი რო ყავ, თეთრი ჯიპი, ისა, შავი ჯიპი რო ყავ. არა, მაინც არა. BMW რო ყავ, ყვითელი ჯიპი რო ყავ, ნაცრისფერი ჯიპი რო ყავ და შესდი. და კიდე რავი აღარ. ე მეჩეთ. რა თქმა უნდა მე და ანდრია ძაღლმა დაგვლიჯა კაროჩე და დამალუგა. მთელი უბანი დაგვლიჯა რა მის მიმართ. ჩემი პიპია. ჩემი პიპია. დანკო, დააკაკუნე. კარგად, ძალიან ძლიერად. ის რა იქ შერჩა. შესდის მგონი მალევა. ბიჭო, ამდენი მომიყედი. ანდრია წამო. ეს არის ანდრია, ეს არის გაბრიელი, მეტსახელად დანკრატიჩი, რომელიც არის გაბრიელ ყოშიტაშვილი. დანკრატიჩის იჩის იჩი. ის კიდე ჩემი ძმა, ბიძინა შვილი, მე ვარ შვილი, ეს ანდრია ყოშიტაშვილი. დავაი, დავაი, დავაი. შემთხვევაში ვიდეო ვატოვებ TikTok-ზე არ დაიდება, იმენა YouTube უნდა. თან YouTube-ზე რამე ხანია ვიდეო არ დამიდია. ბიჭო, ვის დავუკაკუნოთ აბა ეხა? ჰა? თან ეგ მე არ გამოიცა. კახა ყველა ჩქარა გამოვა ძმა იმენა. აი, აი, გოდოხრილია ძმა და ბე პაპა ჩემის ხელა. იო, თურქული მელახე. პაპა ჩემი შევხუძია და მაგისია პაპა ჩემი. თურქული მელახები გამიკეთე. თურქი მელახე. ბიჭო, ესე გაიკეთე აი. ბიჭო, არიან ნანგრევი უკეთია და აი ეხა დადე იგი მასკას სახლში. ბენდენა ქონდა და ნუ გახევდი. ეხა კი არ ხარ. ცარცი რაც მოგვხოდა. ბიძინ შენ იცი რა გააკეთე. სათვალეები დაითრიე კაროჩე. და ბენდენა, მა ბენდენა გახიან ყველი. ე აი ჯარში ბარებენ რამდენი არიან და რა მანქანით. რიმი რიმი ვიბარებ ჯარს, აკუმულატორებს, ვიბარებ ყველანაირ ჯარს. მოზელი ბიჭო, ვის დავუკაკუნოთ ახლა? მე ვერ გამოვხატო, ვიღა დაგვრჩა? ბიჭო, ვის დავუკაკუნოთ? აი. ალიკა სახლშია? არა. ამას არა. გაიქცა. ამას ძმა ეს გამტვერილი ყავა ეს მანქანა თუ ნაცრისფერი რაც შეღება. ნაცრისფერი. იქათო. თავის ძმისა. ამის ძმას მერსედესი ყავდა ტესლაც. თავის ძმას ხო წითელი ყავდა და ამას კიდე მე ნაცრისფერები ქონდა. ბიჭო, ვის დავუკაკუნოთ კარებზე? ბიჭო. ჰა? ფანჯර ეგრევე ფანჯრა გადმოხტება, გაგიჟებული ძმაო გამოგვეკიდება. მე რო ჟუჟუნას აი ყვანს ხელში კისერზე მოისვას და გამოგვეკიდებიან. ჟუჟუნა ჯოხებს გვესვის თო თავში. და ხო ყვავილის ქოთნებს კიდენაირა. მე კაკლის და თხილის როლებით უნდა გამომყარონ იქიდან. თან ბიჭო ნუ დარავ იქ ცარცები დაგვიჭირეს რა რაღაცებს ვხატავ ეს კედელზე და კედელზე და დავკაკუნავთ. მადო რა გადმოხდა ეს ჩათლახებოდა, მადო ჩათლახდება პერი აი ხოჭებული ხა რა ხანია? ხე უნდა ვუკაკუნოთ რა. ო. ვაი, ჩემ სახლის ჩემი სახლის უკანა ეს საღვერზე მიმალები. ბიჭო არ გამოსულა. ვერც გაიგებ და ეგ ხმას. ამას უკვე რა? შენ რას უკეთებდი? მე? არა. ეს არ მზადა ხო? ეს არის თურქი. ეს თურქმა ადამიანმა იცი რა ქნა? თავისი და ოპა, სადა ვედი? შაღულ ძმა, ქვაში მინა ორი კაცი და მიდგება იმ სიმაღლეზე ვარ. ეს არის? მაგარა განგსტერი ნანულაა. და ეგ მარიამი და ჩემი და ეს კიდე ჰამაკურა შალება. აი პიდარასტული შარვალი რო აი ჯარისკაცი სანდრია, ინდი ეგ არის. ჯიქს რა მაგრა გავის ეს, ოკეი. ისა. ეს არის მაგათ ბაბნია ბებო, просто რა ეგეთი ბაბა ბებო რა. ცოლ-ქმარი კი არ არის. ის ყავს სხვა მხრიდან. ის კიდე სხვა მხრიდან. ის ბიბი აღმოჩნდება რა, მე ჩემ ვიცი და ეს მესოფელი. ანდრი, ანდრი! კაი მეგობრებო, ეხა გემშვიდობებით YouTube ბლოგით და ახალ დაკაკუნებებს და მსგავს ვიდეოებს გადავიღებთ, როდესაც.